Ahurim Tsuivani, Vazis Tsotskhlis Khe, Vazis Kartuli Chishebis Tsnobari, ეს არის სრული ჩამონათვალია იმ გამოცემებისა, რომელთა წარდგინებაც ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. ხვინის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით მევენახეობა მეღვინეობის დარგში ხუთი კრებული გამოიცა. Როგორც დაწესებულების ხელმძღვანელმა განმარტა დარგის სპეციალისტთა თეორიული და პრაქტიკული ცოდნის პოპულარულ ენაზე მიწოდება მკითხველისთვის საზოგადოების განათლებისკენ გადადგმული პირველი და აუცილებელი ნაბიჯია. ღონისძიებას ნაშრომების ავტორები: ამბა ალავერდელი, მიტროპოლიტი დავითი, არასამთავრობო და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის თავად წიგნი, ძალიან დიდ შრომას, დიდ ცოდნას მოითხოვს, ამიტომ ამ ცოდნის გაზიარების შესაძლებლობა წიგნით არის მხოლოდ და ამიტომაც ამ წიგნების გამოსვლა ბევრ ადამიანს ამ დარგითა და საკითხებით დაინტერესებულ დიდსა და პატარას დაეხმარება. Შეიძლება გზამკვლევიც კი იყოს და მეტი იდეისა და მეტი შემოქმედებითი უნარის გაღრუბების საბაბიც კი აღმოჩნდეს. ეს არის ხუთი წიგნის პრეზენტაცია, რომელიც 2014 წელს გამოიცა. ხუთივე წიგნი არის ღვინის ეროვნული სააგენტოს ბიბლიოთეკის ნაწილი, ანუ გამოვეთით ჩვენ. ხუთივე მათგანის ავტორი არის დაფასებული და გვაწმოსილი ავტორები გახლავან. Და 2015-ში ვაგრძელებთ ამ გამოცემებს და იმედი გვაქვს, რომ ეს წიგნი მივა მასიურ მკითხველთან და გაცილებით გააღრმავებს ცოდნას ჩვენი მევენახე მეღვინეობის მიმართულებით. სულ ყოფილად იქნა შესწავლილი როგორც ბიოლოგიური მაჩვენებლები, ასევე ტექნოლოგიური, სამეურნეო ტექნოლოგიური მაჩვენებლები, უკვე ახალი მეთოდებით, ახლებური მიდგომით და ფაქტიურად ეს მთელი ქიმიური ბუნება, ბუნების გახსნა მოახერხეთ მისი და დადასტურება იმისა, რომ ეს არის ჯიშია მართლაც გამორჩეული, რამდენიმე ესეთი გამორჩეული თვისებით ხასიათდება, არის უფრო არომატული ვიდრე სხვა ჯიშები, რაც დადასტურდა.